პასუხებს ახლა შეკითხვებზე. ბატონო გიგვა, მოგესალმებით. ჯალამშვიდობისა. ბატონ გიგლა, მე როგორც უმრავლესობის დეპუტატი, ასე დაგპატიჟეთ თქვენ თავის დროზე. მაგრამ მე მგონი უკვე გარემოს დაცვის მინისტრი მყავს, ხო, პირდაპირ ეთერში. თქვენ უფრო როგორ გრძნობთ მაინც თავს, როგორც მინისტრი თუ როგორც პარლამენტარი? დუალისტურად. გაორებულად, ანუ. ხო, ნუ როგორ გითხათ ახლა? ზოგადად ამბობენ, რომ იქ სადაც ორი იურისტია, სამი აზრია, და ახლა მოიხსენებათ, კარგი იურისტების ნაკლებობა არც პარლამენტში და არც პარლამენტის მიღმა არ გვაკლია, მათ შორის საექსპორტო წრეებში, და იმდენი აზრი გამოითქვა, რომ საზოგადოება დაიბნა ალბათ. თუმცა მივხვდით ამ ყველაფრისა, არსებობს ჩემი აზრით უფრო სწორი ინტერპრეტაცია, რომ უახლოეს საათებში პარლამენტის შესაბამისი კომიტეტი, საპროცედურო კომიტეტი იმშელებს ჩემი და კონსტანტინა ხიდაშელის უფლებამოსილების შეწყვეტაზე. ამ ის პარალელურად უკვე არსებობს ბრძანება, რომელიც არის გამოცემული და ხელმოწერილი პრემიერ-მინისტრის მიერ, და ამოსავალი წერტილი არის ერთი, რომ ის ინტერპრეტაციები, რომელიც მე მესმის, არ ითვალისწინებს ერთ გარემოებას, რომ ამ ტიპის გაგება გამოიწვევდა ვაკუუმს, სამთავრობო ვაკუუმს, თუ კი აი ახლა 7 დღე, მე კიდევ პარლამენტის მიერ 7 დღე, თუ კი ორივე ინსტიტუტმა, პრეზიდენტმა და პარლამენტმა გამოიყენა მისთვის კანონით მინიჭებული ვადები, ანუ 14 დღიანი ვადა მაქსიმუმ გაიჭიმა, ასეთ შემთხვევაში რა გამოდის? რა 14 დღე ქვეყანას არ ყავს მთავრობა? ეს ნონსენსია, რა თქმა უნდა, ეს ასე არ უნდა იქნას ახმული და გაგებული. უბრალოდ ფიქრობ, რომ რახან ასეთი ფართო ინტერპრეტაცია საკითხთან დაკავშირებით, შესაძლოა მომავალში პარლამენტმა ინსჯელოს ამ თემის უფრო დაზუსტებისათვის. ანუ კონსტიტუციაში გარკვეულ ცვლილებებზე და ჩაზუსტებებზე, ბატონო. მოგეხსენებათ, ახლა საკონსტიტუციო კომისია მუშაობს სხვა საკითხებზე და მათ შორის შეიძლება ეს თემაც გახდეს. ანუ თქვენ აღიარებთ, რომ გარკვეული ბუნდოვანება ამ საკითხთან დაკავშირებით იყო, იმიტომ რომ დღეს ჩვენი დღე ამაზე მსჯელობენ კონსტიტუციონალისტები და არა მარტო ის. მის იურისტების ჩვეულებრივი ამბავია შეფასებებში, კამათის შეფასებებთან დაკავშირებით ინტერპრეტაციები, მაგრამ მე ვამბობ, რომ თუ ჩვენ ვერ შევთანხმდით და თუ ვერ მიახ კონსენსუს, შესაძლოა ეს ვერსიაც განვეხილოთ. კარგით. კარგით, ბატონ გიგლა, გადავიდეთ ახლა მთავარ თემაზე. რატომ თქვა უარი თქვენი აზრით პრეზიდენტმა ხელმოწერაზე? თქვენი შეფასება მინდა ამაზე მოვისმინო. რას უნდა ველოდეთ მომდევნო 7 დღის განმავლობაში? ანუ პრეზიდენტს რომ კანონი არ დაურღვევი, ამაზე ყველა თანხმდება, მაგრამ პოლიტიკური თვალსაზრისით რას ნიშნავს გიორგი მარგველაშვილის აი ეს ნაბიჯი მართველი გუნდისთვის? და რატომ ვერ ახერხებთ უკვე მერამდენეც სახელისუფლებო შტოები ერთმანეთში შეთანხმებას? بس რატომ ვერ ახერხებენ? მადლობა ამ კითხვისთვის. ბუნებრივია ეს კითხვა დაისხებოდა, რა თქმა უნდა, ველოდი მას. მე მინდა ვთქვა, რომ ეს პროცესები, როგორც ახლა მიდის, ხშირად გვეუცხოება. ყურს ჭრის რაღაცა მოულოდნელია, ასეთი რაღაცები ადრე არ ხდებოდა, რადგან მართლაც ადრე ყოველგვარი კონსულტაციების გარეშე პირდაპირ წესით და ხანსურპრიზად ინიშნებოდნენ ადამიანები ასეთ მაღალ თანამდებობებზე, გადაადგილდებოდნენ ერთ თანამდებობიდან მეორე თანამდებობაზე, ხოლო პროცესი, რომელზეც ახლა ჩვენ ვლაპარაკობთ, მათ შორის როცა ოპონენტები ვლაპარაკობენ დისკუსიის დეფიციტზე და კონსულტაციების დეფიციტზე, თავისთავად იცით, აქ არის არგუმენტები ზუსტად იმის დამადასტურებელი, რომ თავრობის შიგნით, თავრობასა და უმრავლესობას შორის, უმრავლესობის ფრაქციებს შორის იყო ფართო კონსულტაციები და ეს პროცესი ამ კონსულტაციების შედეგია ზუსტად. თავისთავად ის, რომ პრეზიდენტმა ასეთი გადაწყვეტილება მიიღო, სწორი შეფასება, რა თქმა უნდა, არ არის კანონსაწინააღმდეგო და მე ვისურვებდი, რომ მას უფრო სწრაფად მიიღო ამ ტიპის გადაწყვეტილება, მაგალითად 7 დღე კი არა, შედარებით ნაკლები დრო გამოეყენებინა, ან თავისთავად როცა მან განცხადება გააკეთა ისე, რომ ამის თავობაზე აღარ თვითონ აღარ გამართა დამატებითი კონსულტაციები პრემიერ-მინისტრთან, პარლამენტის თავმჯდომარესთან, თავისთავად აღძრავს იმაზე ეს, რომ შეიძლება მე მსაყოდურობ კომუნიკაციის ნაკლებობას, კონსულტაციის ნაკლებობაზე მიიწევა. გამორიცხავთ ახალ საკადრო ცვლილებებს, ბატონ გიგლა? უმრავლესობის წევრები ჯერ კიდევ გუშინ საუბრობდნენ იმაზე, რომ მხოლოდ ორი საკადრო ცვლილება იქნებოდა, თუმცა ვიხილეთ, რომ კიდევ ერთი საკადრო ცვლილებაც გახორციელდა და აი ოპონენტებს რას უპასუხებთ იმასთან დაკავშირებით, რომ ამბობენ, რომ აი ნაჩქარებმა და გარკვეულწილად აი მოულოდნელმა ცვლილებებმა დაადასტურა სწორედ
ეჭვი არაფორმალურ მართველობასთან დაკავშირებით, რაზეც საუბრობენ თქვენი ოპონენტები, აქაც საუბრობდნენ როგორც გიორგი ვაშაძე, ისე ალექსი პეტრიაშვილი და შემდეგ გიორგი ვაშაძემ დაგისვათ ერთი კითხვა დაგიტოვათ, ისე აუცილებლად უნდა დავთვალოთ. კი, მახსოვს მეც ეს კითხვა და მინდა ვთქვა, რომ ახლა ოპოზიციის წარმომადგენლებისაგან სამთავრობო ცვლილებების კრიტიკა, ისევე როგორც ბიუჯეტის დამტკიცებაში მონაწილეობის არ მიღება, ეს ბუნებრივი ამბავია. წინააღმდეგ შემთხვევაში ისინი ოპოზიციონერები ვერ იქნებიან, შესაბამისად არგუმენტები აქ გამოინახება ბევრი მიმართულებიდან, მათ შორის ისეთი ნიჭითაც შეიძლება ზოგიერთი დაჯილდოვდეს ამ პროცესში წინასწარმეტყველური ნიჭით, მაგალითად სავიზო რეგულაციებიდან დაკავშირებით, რა განცხადებაც მოვისმინე, რა თქმა უნდა მიმანიშნებს იმაზე, რომ ასეთი უნარი ბატონ გიორგის შეუძენია. თუმცა არც თეატრულუკიანს უთქვამს, რომ ჩვენ მივიღებთ ვიზალიზაციას, ჩვენ მივიღებთ გარკვეულ პროგრესს და ეს ჩაიწერება დეკლარაციაში, მივიღებთ შეფასებას. იმიტომ რომ სამიძი არ ხდება ამისი მიღება, თეას არც უარყვია რომ არ მივიღებთ, მაგრამ გიორგის უკვე ცოდნია რომ სავსახად არ მივიღებთ. ასე რომ მოვლენების განვითარებას უნდა დაველოდოთ, ბუნებრივია, მე ამას ფიქრობ, რომ საქართველოს აქვს პროგრესი. ყოველ შემთხვევაში მე ევრონესტის დელეგაციის წევრი ვარ და მინახავს დოკუმენტები, მათ შორის ევროპული დოკუმენტები, რომლებიც სასახად ადასტურებენ იმას, რომ ჩვენ გვაქვს სერიოზული პროგრესი და მოწინავე ქვეყანათა შორის ვართ, იმ ქვეყნებს შორის, ვინც ამ პროცესში შეიძლება ითქვას ლიდერებიც კი ვართ. ასე რომ და ჩემ კითხვას რაც შეეხება მაგაზეც რომ იპასუხოთ, ანუ გამორიცხავთ ახალ საკადრო ცვლილებებს კიდე და არაფორმალურ მართლობას. მე შემიძლია კი ბატონო გახსენოთ პასუხს. შეგიძლია გიპასუხოთ ძალიან ფილოსოფიურად, რომ არასდროს არაფერი არ უნდა გამორიცხო და ხანდახან შეუძლებელიც კი შესაძლებელია, მაგრამ ამ კონკრეტულ მომენტში იმ ინფორმაციას, რომელსაც მე ვფლობ და მე ვეყნობი, ასეთი ცვალებადობის საფუძველს ვერ ხედავ. თუმცა წეგნაც ვამბობდი, რომ ის დინამიკა, რაც იყო ამ 48-72 საათის განმავლობაში, ზუსტად იმას აჩვენებს, რომ პოლიტიკური ძალები ერთმანეთთან კონსულტაციებს გადიოდნენ. ეს კონსულტაციები, რა თქმა უნდა, ეხლაც მიმდინარეობს სამომავლოდ და რა თქმა უნდა, ჩვენ მოტივირებული ვართ, რომ სამთავრობო გუნდი იყოს ქმედითი, სამთავრობო გუნდი იყოს ერთ გუნდად შეკრული. რაც შეეხება არაფორმალურ მართლობას, მე ხშირად მესმის ბრალდებები ამ მისამართით და იცით რა არის, როგორ ჩანს, კიდევ მოვისმენ ასეთი ტიპის ბრალდებებს და არ გამოურიცხავთ ცალკეულ შემთხვევაში, ეს უფრო არ მინდა სულად გამიგონ ჩემმა ოპონენტებმა, მაგრამ ვიხმარ ამ სიტყვას, აკვიატებას შეიძლება დაემსგავსოს. მე მინდა ვთქვა, რომ დამოუკიდებელი ვიყავი პარლამენტში, ჩემს უშუალო საქმიანობაში, აგრარული საკითხთა კომიტეტის თავმჯდომარის მოვალეობას როცა ვასრულებდი და არასდროს არავისგან ერთი გრამი ჩარევაც კი არ მიგზნია და ასევე ვაპირებ გავაგრძელო. ასე რომ ფორმალური თუ არაფორმალური მართლობის ნიშნებზე ჩვენ პირადად და პერსონალურად უნდა გავცეთ პასუხი. მე ვაპირებ, რომ ვიყო დამოუკიდებელი, მე ვაპირებ, რომ ვიყო გუნდის წევრი, მე ვაპირებ, რომ ვიყო ისეთივე, როგორიც ვიყო და არ შემცვალოს მინისტრობამ. ანუ ვაპირებ, ფართო კომუნიკაცია მქონდეს საზოგადოებასთან. კარგით, მაგაზე მოგვეცემა საშუალება საუბრის და გიორგი ვაშაძეს მინდა უპასუხოთ. სამი საინვესტიციო პროექტი დაასახელოსო? სამ საინვესტიციო პროექტზე მეც დავასახელებ, ფათაშორის მან რამდენიმე ცხარი ახსენა, რატომღაც დაცინვით. და როგორც ჩანს სრული და საშუალო ბიზნესის განვითარების თვალსაზრისით ცოტა ამრეზით იყურება. საერთოდ ომახიანი ლაპარაკის ჩვევია და გიგანტური პროექტების ავტორია, საერთაშორის ბევრი პოზიტივი შექმნა, როდესაც ის სამსახურობდა საჯარო რეჟიმში. ამ შემთხვევაში ვსაუბრობთ სრული პროექტებზე. უკაცრავად. ჯამში ჯამური მოცულობა იმ პაკეტის არის 800 მილიონზე მეტი, გიორგი. აი იმ პატარა ცხრებით რომ იწება გესმით და საწარმოების შექმნით, რომელსაც თქვენ ვერ ამჩნევთ და ვერ ნახულობთ, გესმით? და შემეძლია ჩვენ არა მოსახლეობა ვერ ამჩნევს. მოსახლეობა ამჩნევს, გიორგი. მოდი, ნუ შემოხალა. ანუ ორ-ორი სხვაენ, კარი, ეს ერთად ჩაგიყოლეთ, კიდე ორი პროექტი გქონდა. გიორგი, არა, მადლობთ თქვენი ასეთი დათმობა, შეღავათი მე არ მჭირდება. სამ პროექტს დავასახელებ, მოგეხსენებათ რომ უკვე ეგრეთ წოდებულ მოკლე სიაში არის დარჩენილი 7 დიდი კომპანია, რომლებიც აპირებენ ანაკლიის ღრმაწლოვანი პორტის მშენებლობას, მათ გამოხატული აქვთ ეს ინტერესი, ნამახვანი, ნენსკრა და ასე შემდეგ. არცერთი არ შენდება. არცერთი არ შენდება. გიორგი, არცერთი არ დაწერა. გიორგი, იცი ჯამური მოცულობა რამდენია ამ პროექტების და ანაკლიაში, როგორი უკვე აშენებული იქნებოდა?
დაიქნებოდა უკვე დაიწყება ფუნქციონირებას თქვენ ხელისუფლების პირობებში არა მარტო კორპორაციული დააშენებული გიორგი მე მგონი იქ დიდი ქალაქიც უნდა ყოფილიყო არა მე ქალაქიც აშენდებოდა მახსოვს გეთახმები აშენდებოდა სწორედ ეს არის რომ ხედვა არ აქვს ეკონომიკური განვითარების მე ძალიან კონკრეტულად გეუბნები გიორგი მოდი იცი როგორ დავაკეთე ეს არა ასე შემდეგ არა კონკრეტულად აი გაჭირვებულ ადამიანებს ვთქვათ რომ აი ეს მსხვილი პროექტი დაიწყო კარგი ბატონ გიორგი მოდი დაასრულებინეთ რა ბატონ გიგლას და მე თქვენთან გადმოვალ და ბატონ ალექსანდრას რა დავასრულოთ უკვე ჩვენი გადაცემის ფორმატი არ იძლევა საშუალებას რომ ვილაპარაკოთ უფრო დეტალურად ეკონომიკის განვითარებაზე ხედვები მათ შორის იმ დარგში და იმ სფეროში რომლის სახელმწიფოთაც მე მივდივარ სხვადასხვა აქაც ძალიან დიდი პოტენციალი აქვს ქვეყნის ეკონომიკის განვითარებისა მათ შორის ტურიზმის მაგალითად განვითარებისა და არა მარტო. ასე რომ, ბატონ გიორგი, მე აირჩიეთ მოედანი, კი ბატონო, მზად ვარ, დეტალურად განვიხილოთ და ამ ტიპის კრიტიკას გნებავთ ასეთი ომახიანი ტონით ვერ მივიღებთ. კარგი, საფარვა რომ პასუხიც არა გაქვთ კონკრეტული კითხვაზე, თქვენ თვითონ პასუხი არ მაქვს? მე აი ჩამოყოთ პირველი მეორე მაგალითად მასვარა და სამი მსხვილი პროექტი, რომელიც 2012 წლის 1 ოქტომბერში არ ვაპირებთ, კარგი, ბატონებო, ერთი წუთით, ბატონ გიგლა, დიდი